ამჯერად უნდა ვისაუბროთ საქართველოს ფოსტის ინიციატივის შესახებ, რომელმაც ოპერირების მიზნით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე დაადგინა საფოსტო ინდექსების გამოყენების არეალი და განსაზღვრა აღნიშნული ინდექსების მომსახურე საფოსტო სერვის ცენტრები. აუცილებლად უნდა გითხრათ ისიც, რომ ყველა თქვენგანს გაქვთ შესაძლებლობა ელექტრონულად გადაამოწმოთ თქვენი მისამართი საფოსტო ინდექსი საქართველოს ფოსტის გენერალურ დირექტორი ლევან ჩიკვაიძე და საქართველოს ფოსტის ხარისხის მართვის დეპარტამენტის უფროსი ანა მანჯგალაძე არიან ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა, რომ დილას იწყებთ ჩვენთან ერთად. ვიდრე გადავალთ იმ სიახლეზე, რომელიც ლუკამ შესავალში მოკლედ დაანონსა, რა საკვირველია დეტალები ამ შესახებ გვაინტერესებს, თუმცა მანამდე ქალბატონო, თუ შეიძლება მეტი თვალსაჩინოებისთვის, რომ განგვიმარტოთ და კიდევ ერთხელ შეგვახსენოთ, რას ნიშნავს რეალურად, რას გულისხმობს საფოსტო ინდექსი და რა მნიშვნელობა აქვს, რაც თავარია მას სრულფასოვანი და უსაფრთხო მომსახურებისთვის. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და აი ამ საკითხით დაინტერესებისთვის, იმიტომ რომ უაღრესად მნიშვნელოვანია საფოსტო ინდექსი მისამართისთვის. ჩვენ ცოტა სხვა ისტორია გვაქვს, სხვა ტრადიცია გვაქვს, გვქონდა გარკვეული წყვეტა ამ კუთხით და ჩვენი მომხმარებლების ნაწილმა დაკარგა ბმა თავისი ამ საფოსტო ინდექსთან და მისთვის შეიძლება ეს სიახლეც იყოს, რომ რა არის ეს საფოსტო ინდექსი და თუ აქამდე არ იყო ასეთი აუცილებელი, რატომ გახდა ეს აუცილებელი. ეს გამოიწვია იმ სიახლებმა, რაც მსოფლიო საფოსტო სისტემაში ხდება, მათთვის ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი ამბავია, ვერც ერთ უცხოელს ვერ დამისახელებთ, რომელიც თავის საკუთარ მისამართს გეტყვით და მასთან ერთად არ გააჟღერებს თავის საკუთარ საფოსტო ინდექსს. სამწუხაროდ საქართველოში ეს წყვეტა მოხდა გარკვეული პირობების გამო, ჩვენ ჰქონდა ძალიან რთული პერიოდი საფოსტო სისტემაში და ჩვენ გვიხარია, რომ როგორც იქნა, ძალიან დიდ წარმატებებს ვაღწევდა ამ კუთხით და მომავალში უბრალოდ უკვე დღეიდან ჩვენს ყველა მოქალაქეს და ჩვენს ყველა მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ თავის მისამართთან ერთად აუცილებლად მიუთითოს საფოსტო ინდექსი. რა არის საფოსტო ინდექსი? საფოსტო ინდექსი არის ჩვეულებრივი შემადგენელი ნაწილი ჩვენი მისამართისა. თუ ჩვენ რაღაც ქუჩაზე ვცხოვრობ და ვამბობთ, რომ ჩვენი ქუჩის მისამართია ეს ნომერი, ეს ბინის ნომერი, ესა და ეს, მისი გაჟღერება საფოსტო ინდექსის გარეშე არის სრულიად წარმოუდგენელი, ეს აბსოლუტურად გაუგებარი იქნება მიერ უცხოელისთვის და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ მომავალში ჩვენც აი ამ დიდი სისტემის წევრი ვიქნებით და ჩვენ მისამართსაც გაყვება საფოსტო ინდექსი. სხვათა შორის, ვიდრე შევიდოდით ეთერში, პატარა ტესტი ჩავატარეთ ამ მიმართულებით, მისამართი მკითხეთ ხო და არც კი მომიფიქრებია ის, რომ შეიძლება საფოსტო ინდექსი მეტყვა ჩემს მისამართთან ერთად, ასე რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ და განუყოფელი ნაწილი გახდეს მოკლედ ჩვენი საცხოვრებელი მისამართები. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ამბავი ჩვენი, ეს ინფორმაცია ჩვენი მაყურებლებისთვისაც. ბატონ ლევან, აი საქართველოს ფოსტის ამ ინიციატივას რაც შეეხება, რა კუთხით გაუმარტივებს იგი მომხმარებლებს, აი წვდომა, რამდენად წვდომას ინფორმაციაზე და უკეთ რომ აგვიხსნათ, რას ემსახურება ეს ინიციატივა, რა იყო საჭიროება ამ ინიციატივის და რა კუთხით გამარტივდება მომხმარებლებისთვის ამ პროცესის მიმდინარეობა. აუცილებლობიდან გამომდინარე და ვიწყებს, ზოგადად მისამართის შემადგენელია საფოსტო ინდექსი. მისამართი არ არის სრულყოფილი, თუ არ ახლავს საფოსტო ინდექსი. ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში საფოსტო ოპერატორებისთვის, ოპერირებისთვის არის მნიშვნელოვანი. ეს არის ციფრულ ერაში, ტექნოლოგიების განვითარებაში საფოსტო ინდექსით ხარისხდება და არა მისამართით. მაგალითად თბილისში გვაქვს უამრავი აბაშიძის ქუჩა, აბაშიძის ქუჩასთან თუ ახლავს ინდექსი, მიხვალ პირდაპირ იმ აბაშიძის ქუჩაზე, რომელთაშიც ადრესატი ცხოვრობს. სხვა შემთხვევაში 12-13 აბაშიძის ქუჩა ყველა მისამართზე შეიძლება, მე-13 შეიძლება იყოს აღმოჩნდეს სწორი. ნუ ამას რომ დავანებოთ თავი, ეს არის როგორც აღნიშნე ახალი ტექნოლოგიები სიახლეების საფოსტო დარგში სრულყოფილი მისამართის გარეშე გზავნილ შეიძლება დაბრუნდეს უკან, შეიძლება რომ დიდი ალბათობით უკან დაბრუნდება არ გაიგზავნება. ანუ არავის არ აქვს სურვილი კონდეს კომუნიკაცია არასრულ მისამართთან, ისე როგორც ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში დღესაც აგვიწევს მაგალითად ერთი გზავნილის ჩასაბარებლად რამოდენიმე მისამართზე მისვლა. ამიტომ საოპერაციო ხარჯიც იზრდება და ამას უკვე სხვა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენელი ოპერატორები ამას აღარ გვპატიობენ და აღარ ატარებს უკან დასაბრუნებელ გზავნილსაც მისამართის გარეშე. მოკლედ გზავნილს შეექმნება პრობლემები, თუ არ იქნება სრულყოფილი მისამართი და სრულყოფილი მისამართი შეიცავს ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი არის
არის საფოსტო ინდექსი. Საფოსტო ინდექსი კიდევ უფრო მეტად იშლება და საფოსტო ყუთამდე დადის, რომელიც უკვე უნიკალურია, არა მარტო ტერიტორიულ ერთეულს მოიცავს, არამედ პირადად ჰაუსჰოლდის, ოჯახის საფოსტო ყუთს. Საფოსტო ყუთი არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და თუ მოგვეცემა საშუალება თქვენი გადაცემისას ინდექსაციის და ადრესაციის შემდეგ გადავიდეთ საფოსტო ყუთებზე, მე სიამოვნებით მოგაზვით ინფორმაციას, ჩემს ხედვას გეტყვით, ჩვენს ხედვას გეტყვით, საით მიდის მსოფლიო და რატომ არის მნიშვნელოვანი. Ამოვწოროთ ბარემეს თემა და შემდეგ გადავიდეთ სხვა საკითხზე. Ну, модით უნდა დავიწყო მაშინ საუბარი იმით, რომ საფოსტო საქმიანობა, საფოსტო დარგი სწორად არის შეფასებული მსოფლიოში და აღწერა ამ დარგის არის ასეთი, რომ ეს გახლავთ საქმიანობა, რომელსაც ჰქვია თანხმობა მოქალაქეს სახელმწიფოსა და ეროვნულ ოპერატორს შორის. აი ეს თანხმობა როგორ გამოიხატება, ეს თანხმობა მაგალითისთვის ავიღოთ ნებისმიერი დიდი ქვეყანა, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, ინგლისი, საფრანგეთი. საფოსტო ყუთი ყველა მოქალაქე მოქმედი კანონმდებლობით არის ვალდებული, რომ იქონიოს საფოსტო ყუთი. Საფოსტო ყუთში ჩაშვებული გზავნილი ითვლება გადაცემულად. ამაზე შეთანხმდა ის საზოგადოება, ეროვნული ოპერატორი და სახელმწიფო. სახელმწიფოს ამგვარი კომუნიკაცია აქვს თავის მოქალაქესთან. წლების მანძილზე და დღესაც ეს სახე გამოიყენება კომუნიკაციისთვის. ახლა გადავიდეთ ახალი ტექნოლოგიები, ერა ციფრული, შეიძლება ამის გაუმჯობესება. Გვაქვს ელექტრონული საფოსტო ყუთის შემთხვევები ბევრ ქვეყანაში. Მაგალითად, ახლა ერთ-ერთ ჩვენმა მეზობელმა ქვეყანამაც დაგვესწრო და გააკეთა უკვე. ჩვენ გვაქვს უკვე დიდი ხანია ეს პროექტი. ეს არის ელექტრონული საფოსტო ყუთი, რომელშიც განსაკუთრებით გამოიყენება სახელმწიფო ადმინისტრაციული კორესპონდენციის 50%-ზე მეტი შეიძლება გაიცვალოს ელექტრონულად მოსახლეობას. ელექტრონულ საფოსტო ყუთში ჩაშვებული გზავნილი ითვლება გადაცემულად. მხოლოდ ამას შესაბამისი საკანონმდებლო ნორმა ჭირდება სამუშაოდ. ისევე როგორც საფოსტო ყუთში ჩაშვებული ითვლება იმ ქვეყანაში, ასევე ელექტრონულ საფოსტო ყუთში ჩაშვება. ახალი ტექნოლოგიებით შეიქმნა ლოკერი, რომელიც ასევე გამოიყენება გადასაცემად. ეხლა თანხმობა რატომ ქვია? არის ტერიტორიები, სადაც კომბინირებულია საჭირო, არ არის ყველას არ ერგება. მოდით მე გამომჩა ის, რომ ჩვენ როდესაც ამ პროექტზე მუშაობა დაიწყეთ, საიდან გამომდინარე იყო იქიდან, რომ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ეს 10 წლის წინ ხდებოდა, არ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის ვალდებულება გამხდარიყო საფოსტო ყუთის არსებობა, იმიტომ რომ ფინანსებთან იყო დამოკიდებული. მაშინ დაიწყეთ ამაზე მუშაობა და წავედით ელექტრონული საფოსტო ყუთის მიმართულებით. ელექტრონული საფოსტო ყუთიც ალბათ დღეის მონაცემებით თან საქართველოში შეუძლებელი იქნება გამოვიყენოთ, იმიტომ რომ იქ ინტერნეტთან წვდომას თანაა დაკავშირებული, მაგრამ ასეთი შემთხვევებიც გვაქვს ძალიან ბევრ ქვეყანაში და არაფრის ახალის გამოგონება არ გვჭირდება. პირდაპირ შეიძლება ავიღოთ მაგალითი. კონკრეტული ტერიტორიული ერთეული აი ამ თანხმობის ნაწილში თანხდება იმაზე, რომ უნდა კონდეს ფიზიკური საფოსტო ყუთი ჩასაშვებად, არის ტერიტორიული ერთეული, სადაც ელექტრონული საფოსტო ყუთი იყენებს, არის ერთეული ტერიტორიული, სადაც ლოკერია უფრო მოსახერხებელი, რომელიც 24 საათის მანძილზე მზათარი გასცეს და მიიღოს ადამიანის გარეშე გზავნილი. ანუ აი მომავალი გახლავთ ეს საფოსტო დარგის. ეხლა საფოსტო დარგის მნიშვნელობაზე რომ გავამახვილო, ყურადღება არ ჩამოთვლი, იმიტომ წარსულზე როგორც დასაწყისში აღნიშნე, არ იყოს საუბარი, ანა მანჯგალაძის მივანდოთ ეს. ხო, ბევრი პერსპექტივებზე. ბევრი აქვს გაკეთებული ანა მანჯგალაძის და ყავს ჩვენ რამოდენიმე ლეგენდარული, არა რამოდენიმე, საკმაოდ ბევრი ლეგენდარული პოსტმასტერი, ვისაც ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული და უფრო კარგად შეუძლიათ აღწერო. რადგანაც მიღწევებზე საუბრობთ, აუცილებლად უნდა ვუთხრა მაყურებელს, რომ არსებობს მსოფლიო საფოსტო კავშირი, რომელიც 192 ქვეყანას აერთიანებს და ძალიან გვიხარია, რომ ამ დიდი ოჯახის ერთ-ერთი წევრი არის საქართველო და მე როგორც ვიცი, აი გუშინ საუბრობთ ქალბატონო ანა და მითხარით ასეთი რამე, რომ აი ამ კავშირის წევრობით უნივერსალური საფოსტო მომსახურების შესრულებასთან დაკავშირებით სახელმწიფომ აიღო გარკვეული ვალდებულებები. მოდით მოგვიყევით ამ კავშირზე, ჩვენს როლზე ამ პროცესში და მათ შორის ნაკისრ ვალდებულებებზე. მსოფლიო საფოსტო კავშირი არის გაეროს ფრთის ქვეშ მოქმედი ორგანიზაცია, რომელიც როგორც აღნიშნეთ 192 ქვეყანას აერთიანებს და მათ შორის ერთ-ერთი არის საქართველო. ის ამაში მოქმედი ორგანიზაცია უბრალოდ ქვეყნები, რომლებიც მასში არიან გაერთიანებული, ივალდებულებენ, რომ თავიანთი ტერიტორიის
parglebshi, miațudian, coela musahleobas, mtels musahleobas, prostorit, hel misațudom, sapostom, musahurebas, da, is, musahureba, ikneba, coela stui sertnairi harishis. Asetive valdebuleba, sahamci posahrebuli, da, am valdebuleba, sakartolos, teritoria zi, asrulim, seronului operatorului, sakartolos posta. Amitomac, ce ai întundat, indexe bizdrul și rudesat, sau brub, dalian, nici ne luan, iar o sakartolos posta scunde, sorite, indexe pitavi si operire bismiznit roman. Tavis mogalakeebs, tavis mumhmarebleb, shestavazos, ai aseti, tsudoma, am saposto indexebtan dakavshirebit da, chvens davitsqet saubari, batonma Levanmats aghnishna, zalian didi gamotsoebi arsebobs, usaptkhoebis kutkhit, am kutkhit, chven akhali chamosulebi vart, minda aghnishno asevro, garda imisa, ro 192 kveqanashi vart, chven chven da sapatiot, kveqnis sapatiotats da chveni saposto administratsiis mkhridanats shegvezlia gitkhrat, rom orive მართველი საბჭოს წევრები ვართ, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ დაგეგმვაში მსოფლიო საფოსტო წესრიგის და მომავლის, ასე ვთქვათ. Და ეს ჩვენ ძალიან გვეამაყება, უკვე ორი ვადით ვართ არჩეულები და ჩვენ გონია და მე ვფიქრობ, რომ ასეც არის, რომ ამის მიღწევა შესაძლებელი იქნა მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ დანარჩენ მსოფლიო ძალიან კარგად დავანახეთ, რომ საიდან შეიძლება რა წარმატებას მიაღწიო და ეს მოხდეს ძალიან მოკლე ხანში და ეს ჩვენი წარმატება აღიარებულია და ჩვენ ეს ძალიან გვახარებს. Და სწორედ იმიტომ რომ ამ წარმატებებს არ ჩამორჩეთ და მსოფლიო საფოსტო ნაწილი ვგავხდეთ და ვიყოთ მომავალში, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ამაშიც არ ჩამორჩენილიყავით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ გართულებული პოლიტიკური სიტუაციები და უსაფრთხოების სისტემები, უსაფრთხოების საკითხები რომლებიც მსოფლიოში არსებობს, რა თქმა უნდა ამ სფეროზეც აისახება, ძალიან გართულებულია ქვეყნებს შორის მიმოცულა უსაფრთხოების კონტროლის კუთხით და საბაჟო კუთხით. Თუ ჩვენ ინდექსამდე დავიყვანთ ამ საკითხს, ეს გამოდის ისეთი სიტუაცია, რომ როდესაც ჩვენ გზავნილს ვაგზავნით საქართველოს პოსტის საშუალებით, რომელიც ყველაზე მსხვილი საფოსტო ოპერატორია და ის თანამშრომლობს ყველაზე მსხვილ საფოსტო ოპერატორებთან მთელი მსოფლიოს მასშტაბით, აუცილებელი ვალდებულებაა, რომ ჩვენ მიუთითოთ საფოსტო ინდექსი მისამართთან ერთად და ეს ინფორმაცია გადავცეთ ელექტრონულად. Თქვენ თუ გზავნილს აგზავნით დღეს ამ წუთას, თქვენი ინფორმაცია, თქვენი გზავნილის და თქვენი მონაცემების, ასევე თქვენს მიერ გაგზავნილი ადრესატის შესახებ, აისახება ელექტრონულად და მაგალითად მიმღებ ქვეყანას, არ ვიცი რომელიც გინდათ დავასახელოთ, თქვათ საფრანგეთს, მის საფოსტო ადმინისტრაციას და საბაჟო სამსახურებს ეს დაუყოვნებლივ აქვს. Რისთვის არის საჭირო საფოსტო ინდექსი? Თუ აი ამ ინფორმაციაში თქვენ გაკლიათ საფოსტო ინდექსი და არ გაქვთ მითითებული, ასეთ ორგანიზაციას აქვს უფლება საბაჟო კავშირს უსაფრთხოების კუთხით ჩაითვალოს არა უსაფრთხოდ და ეს გზავნილი უკან დაბრუნდეს. Რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს მომხმარებლის უკმაყოფილებას, იმიტომ რომ საქართველოს ფოსტა ვალდებულება შეასრულა, გაგიგზავნათ, მაგრამ იმიტომ რომ თქვენ რაღაც ინფორმაცია დააკელით, ამიტომ ეს გზავნილი უკან დაბრუნდება. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, სიზუსტე ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო. Ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო, ჩვენ კიდევ გქონდა კითხვები ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა საეთერო დრო ცხადია არ გვაძლევს მეტი საუბრის საშუალებას. Კიდევ ერთხელ მადლობა ბატონო ლევან ქალბატონო ანა სტუმრობისთვის. Ხო, და ისიც უნდა უთხრათ მაყურებელს, რომ ცხელი ხაზიც მოქმედებს, რა საკურველია, გარდა ამისა აქტიურია, დიახ, თქვენი ვებგვერდი და შესაბამისი ინფორმაციის შემოწმება შეგვიძლია სწორად ამ ზემოთ. ძალიან მარტივად არის შესაძლებელი თავისი ცხოვრებელი მისამართის ინდექსის შემოწმება ჩვენი წყაროებით. ასე რომ ისარგებლეთ ამ შესაძლებლობით, მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ სტუმრებს.